Ucan Sabcioici, am sahat să depui sa protecto acția performanței Martebacesc, Costan Leiborisul Partii, Sevris, Lașa, Hartișul, și organizebit Centralul Sarcinu Administrației Șenobastan, Armartul, Iniske, Delze, Șegrebile, Magamu, Penac, Moacos, reacția performanței Martebat, Gilze, Metsoponia, Urigotus. Iată un am sutat și dait pe centralul sarcinilor administrației, s-a netcuari acția performanței muzicii și tanhul a bit, a care i-aș acrepula bit, samu ca cu activiști a bit, a isini am formit un domn dovas uțha de pe mii din are, ca înci spris proces, isini a craven, sarcinilor administrației, s-a neagmaștul, kinis, banerze, sapce ta caușeri, stroindel, sarcinilor plakat eps, ucan sapce ci am lozung a bit. Ce aș acus le-a hlap, i-a dat gave sau brot, a ce acrepula activiști a bit, i-a dat matukit, hotras, nișinaus, am formit, etuari protesti, ezer im shuido biani formit, muzikis tanqlebit, ras gamukhadav. Miuesalmebit sabchota sakartvelos, miuesalmebit amkhanag Ivanishvilis da im amkhanageps, romelmats saartos kveqanas samtsxovo da archevani, dres atareben archevnebis gaqalbebuli archevnebis meore turs და ერთპარტიულად მხოლოდ ერთი ადამიანი უნდა აირჩიოს ქვეყანამ და ასე ერთპარტიულად ერთპიროვნულად სრუტო გააგზავნ ქვეყნის მართვა. რაც არის მიუღებელი, კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველა ადამიანს ამ ფარსში არ მიიღონ მონაწილეობა, დაარჩნენ საკუთარი სამშობლოს ერთგულნი და ჩვენ აუცილებლად ძალიან მალე მივახცევთ ახალ ხელახალ არჩევნებს და მივახცევთ იმას, რომ მრავალპარტიული დემოკრატიული ქვეყანა შედგეს და არა ეს სამარცხვინო საბჭოთა კავშირი კომუნიზმი უკან ვერ დაბრუნდება და ვერანაირი ბიძინას ძალისხმევა ამას ვერ დააბრუნებს. Ქართველი ხალხი არის თავისუფლების მოყვარული და აი ეს ჰიმნი მე იმედი მაქვს რომ უკანასკნად გაიჟღერებს ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინ. დიდი მადლობა, ჩვენ ასევე შეგვიძლია გავესაუბროთ თავად ოპოზიციური გაერთიანებული ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერს ლაშა ჩხარტიშვილს. ბატონო ლაშა, არ იყო დაგეგმილი ეს ერთგვარი აქციები დღეს? ოპოზიციამ თქვა რომ ისინი არ აპირებდნენ არსად აქციის დაგეგმას. რა ნიშნავს ეს ფორმატი? Ეს არ არის აქცია, ეს არის დაცინვა ბიძინა ივანიშვილის, ეს არის სიმბოლური პერფორმანსი, რომელსაც ლეიბორისტებმა გადაწყვიტეს მაინც ჩაგვეტარებინა და მისი ბიზანია გავაპროტესტოთ ერთპარტიული არჩევნები და საბჭოთა წარსულში დაბრუნება ერთი დღით. ჩვენზეა დამოკიდებული მხოლოდ ერთი დღით დავუშვებთ ივანიშვილის ძალისხმევით საბჭოთა წარსულში და ტოტალიტარში დაბრუნებას თუ შევეგუებით ამას. დარწმუნებული ვარ, ქართული საზოგადოება და მასპოლიტიკური სპექტრი ამას არ შეეგუება ასეთი ბიულეტენების, ასეთი საარჩევნო კამპანიისა და პლაკატების არსებობას. ჩვენ ვხედავთ, რომ საბჭოეთში, სადაც ერთი პარტია და ერთი კანდიდატი იყო, მაინც ატარებდნენ ფსევდო კამპანიას. იგივე საკეთებს დღეს ივანიშვილი. კლიპებს არ ცხვენია, უშობს ყოველდღიურად. ყობიაშვილი და კალაძე გამარჯვების იმედს იტოვებს და ძალისხმევას აშუქებს ხალხში, თალაკვაძესთან ერთად და ადამიანებს რეალურად ხვდებათ ბიულეტენში ერთი კანდიდატი ვინც მივა. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ, ნუ გახდებით მონაწილე ამ სამარცხვინო ძალადობრივი სპექტაკლისა, რომელსაც ჰქვია ოცნების საბჭოთა არჩევნები და გამოუცხადეთ მას ბოიკოტი, ხოლო შემდგომ ერთად გავაგზავნეთ ზოლა საიმისოდ, რომ მივიღოთ რეალური და არასაბჭოური არჩევნები უახლოეს მომავალში. მადლობა დიდი. დიახ, როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, სამოქალაქო აქტივისტები ამ ფორმით, საბჭოთა კავშირის დროინდელი პლაკატებით ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან მართავენ ერთგვარ აქცია პერფორმანს, ეს არის მშვიდობიანი ფორმით აქცია და ამ ფორმით ისინი პარალელს აულებენ სწორედ საბჭოთა კავშირის დროს ჩატარებულ არჩევნებთან.